დღესასწაული, რომელიც მუდამ ჩემთან დარჩება, რაც მის გვერდით გავატარე, დიდი ზური პანჯაფარიძის გვერდით მარგუნა უფალმა, რომ მთელი ეს წლები ყოფილიყავი და ყოფილიყავი ძალიან ძალიან ბედნიერი. უკვე 22 წელია ზურა პანჯაფარიძის სულისთვის პატივის მისაგებად მისი ოჯახის წევრები, მეგობრები, კოლეგები და შემოქმედების მოყვარულები მის საფლავთან იკრიბებიან. 12 აპრილი დიდი ქართული საოპერო მომღერლის დაბადებისა და გარდაცვალების დღეა. ამიტომ მისი ახლობლებისთვის ეს თარიღი დიდ სიხარულსა და მწუხარებას უკავშირდება. გაფრთხილების გარეშე ზურიკოს გამომხატული, ზურიკოს სიყვარულისადმი გამოხატვა გახლართ ეს, რომ აი მობრძანდება ქართული საზოგადოება, საზოგადო მოღვაწეები, მომღერლები, ისე ხალხი ჩვეულებრივი, რომლებსაც სიტყვის შეხება არ აქვთ საოპერო ხელოვნებასთან მისი სიყვარულით. ვიანი შვილი ვარ და რო დავიბადე უკვე 61 წლის იყო და როგორც შემსრულებელი არ მახსოვს, მაგრამ როგორც мама და როგორც ადამიანი მახსოვს. აი მეხსიერება მაქვს და მახსოვს, რომ უშუალო იყო, ანუ აი ჩვეულებრივი ადამიანი, აი თამდაბალი და ვარსკვლავური დაავადებით არ იყო შემგობილი და ასე უბრალოდ ვერ ფიქრობდი, რომ ეს დიდი ზურა ბანჯაფარიძე იყო. ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სკვერში შეკრებილები დღეს კიდევ ერთხელ იხსენებდნენ ზურა ბანჯაფარიძის შემოქმედებას. მისი ახლობლები საუბრობდნენ ხელოვანის მიერ შესრულებულ პარტიებზე, გამორჩეულ ტემპსა და იმ უდიდეს წარმატებაზე, რომელიც მის სახელს უკავშირდება. ბედნიერება, როდესაც ქვეყანას ყავს ისეთი ადამიანები, ცოტა ძალიან, მაგრამ მაინც ყავს, როგორც არის ზურა ბანჯაფარიძე. ეს არის მუდმივი ღირებულება. არასდროს ქართულ ხალხს არ დაავიწყდება როგორც მისი ხმა, ასევე მისი პიროვნული თვისებები, საოცარი სიკეთე, საოცარი ბუნების ადამიანი იყო. დასასრული ყოველთვის უფრო მწარი არის ყოველთვის. არა მარტო ჭირის უბლისთვის, ასევე იმ ხალხისთვის, ვისაც ზურიკო ანჯაფარიძე დღესაც ოცხალია, ვისაც ზურიკო ანჯაფარიძე წარმოადგენდა დიდ დიდ პიროვნებას, დიდ მომღერალს, დიდ ადამიანს, დიდ ქართველ კაცს, რომელმაც იცოდა ყველაფრის გემო და ყველაფრის თავი და ყველაფრის დასაწყისი. ჯერ კიდევ ზურიკო სტუდენტობისას მქონდა მასთან ურთიერთობა, რომ მისი გამოსაშვები სპექტაკლი მე მახსოვს ზურიკოს პირველი აბესალომი საოპერო სტუდიაში ჯერ. მერე უკვე ჩვენს თეატრში მისი აღმავლობა რაღაც საოცარი დიდი ესეთი სისწრაფით წავიდა და მე უკვე დიდი თეატრის პერიოდში ყოფნის დროს ზურიკო სულ იყო ჩვენთან კავშირში. მე მასთან ძალიან ახლო მეგობრობა მაკავშირებს. ბედნიერია საქართველო, რომ ასეთი მომღერალი ყავდა, როგორც ბატონი ზურა ბანჯაფარიძე იყო და ჩვენ მთელი ბავშვობა მაგალითად მე მესმოდა მისი ხმა ტელევიზორიდან, რადიოდან, თბილისში გამოდიოდი, თბილისობაზე მისი სიმღერა მესმოდა და ავიცი, მე ძალიან ბედნიერი იმ სცენაზე ვდგავარ, რა სცენაზე იდგა ბატონი ზურა ბანჯაფარიძე. აბესალომ და ეთერი, დაისი, ლატავრა, მინდია, კარმენი, აიდა, დონ კარლოსი, რიგოლეტო, ტოსკა. ეს მცირე ჩამონათვალია იმ წარმოდგენებისა, რომლებშიც ზურა ბანჯაფარიძე მონაწილეობდა და რამაც მას უდიდესი აღიარება მოუტანა. ხელოვანის საკონცერტო პროგრამაში გამორჩეულ ადგილს იკავებდა ფრანც შუბერტის, რობერტ შუმანის, იოჰანეს ბრამსის, პეტრე ჩაიკოვსკისა და სერგეი რახმანინოვის რომანსები. მის სახელს უკავშირდება პედაგოგიური და რეჟისორული მოღვაწეობა. ზურა ბანჯაფარიძის მიერ შესრულებული შენგი მღერი ჩემო თბილის ქალაქოკი დედაქალაქის ერთ-ერთ გამორჩეულ მუსიკალურ ნაწარმოებად იქცა.